დიდიოდენობით გადასახადისთვის თავის არდების ფაქტზე აჭარაში ერთ-ერთი კომპანიის დირექტორი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით 2016-19 წლებში სისტემატურად ახდენდა შემოსავლების არასწორ დეკლარირებას, რა გზითაც სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ ჯამში მილიონლარზე მეტის გადახდა საარიდა თავი. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 218 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით 5-დან 8 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით მის ფაქტობრივ მართვაში არსებული კომპანიის მეშვეობით საგადასახადო კანონმდებლობის დარღვევით 2016-2019 წლებში სისტემატიურად ახდენდა შემოსავლების არასწორ დეკლარირებას, რა გზითაც თავი აარიდა სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ ჯამში 1,199,261 ლარის გადახდას. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 218 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 8 წლამდე ვადით.